Მთლიანად პარტიული ორგანიზაციის სტრუქტურა გადართული არის წინა საარჩევნო საქმიანობაზე. ჩვენ გვყავს ყველაზე რეიტინგული, ყველაზე გამოცდილი, ყველაზე ძლიერი კანდიდატი ქალბატონი ნინო და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ჩვენ და ჩვენი ძალით ჩვენ მოვიგებთ ამ არჩევნებს ბათუმში და მთლიანად საქართველოში. არანაირ მეორე ადგილზე, რასაც ძალიან ცდილობენ თავს მოგვაყვილოს, საუბარიც არ შეიძლება. თქვენ ჩემზე კარგად იცით ამის შესახებ. მე მინდა ყველას წარმატებები გისურვოთ იმ საქმეში, რასაც ჩვენ ვემსახურებით და ყოველდღიური რუდუნებით, ყოველდღიური საქმიანობით მივახცევთ იმ მიზანს, რომელსაც ქვია გამარჯვება, ჩვენი გამარჯვება საქართველოში. ჩემთვის მართლაც განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს იმას, რომ დღეს აქ ბათუმში მე ვხედავ ამდენ ძალიან ღირსეულ სახეს მოტივირებულ ადამიანებს, რომელთაც სჯერათ იმისა, რომ სწორია ჩვენი მოქმედებები, ჩვენი ბრძოლა და რომელთაც სჯერათ იმის, რომ ჩვენი გამარჯვების შემთხვევაში, რომელშიც მე ეჭვი არ მეყარება თქვენთან ერთად, მართლაც ქვეყნისათვის სასიკეთო შედეგები იქნება და ქვეყნისათვის იქნება ეს საერთო გამარჯვება. ეხლა ჩვენ ყოველთვის ყველა ეტაპზე ჩვენი ესე ვთქვათ ბრძოლის დავამტკიცეთ ის, რომ ჩვენთვის უპირველესი არის ჩვენი ქვეყნის და ჩვენი სამშობლოს ინტერესი და არა ჩვენი პირადი და პარტიული ინტერესი. სრულიად ნათელი იყო ის, რომ ჩვენმა ბრძოლამ მოიტანა ის ცვლილებები, რომ დღეს ბევრი პრეტენზია კი გვაქვს, მაგრამ არ გვეშინია იმისა, რომ აქედან გასულ ადამიანებს დაიჭერენ, ნარკოტიკს ჩაუდებენ, იარაღს ჩაუდებენ და მარტო იმიტომ, თუნდაც რომ მათ განსხვავებული აზრი აქვს, ციხეში არ ჩასვამ. ამაში ბათუმლების და აჭარლების წვლილი არის ძალიან დიდი. მე არ შემიძლია არ გაუსვა ხაზი იმას კიდევ ერთხელ, რაზეც გუშინაც ვისაუბრე, რომ ის რაც ბათუმლებმა, აჭარლებმა გააკეთეს ამ კუთხიშვილებმა 2011 წლის 21 მაისს, როდესაც მართლაც უპრეცედენტო რაოდენობა უზარმაზარი წნეხის და მიუხედავად გამოვიდა თავისი ღირსების და ყველა ჩვენგანის ღირსების დასაცავად, ეს რომ მომხდარიყო ასეთივე მასშტაბით მთელი საქართველოს ფარგლებში, ჩვენ სააკაშვილს და მის რეჟიმს მოვიშორებდით 2011 წლის მაისში. ყოველგვარი სისხლისღვრის, ყოველგვარი მსხვერპლის გარეშე, იმიტომ რომ ვერ გაბედავდა სააკაშვილი ძალის გამოყენებას ვერც ბათუმში და ვერც თბილისში, რომ პროცენტულად მთელ საქართველოში ის რაოდენობა გამოსულიყო ადამიანების, რაც გამოვიდა ბათუმში. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამისათვის და ნამდვილად შემიძლია კიდევ ერთხელ თქვა, რომ თქვენ ძალიან კარგად იცით ყველამ, მაგრამ მე ამას ვამბობ სხვების გასაგონად, რომ არ ყოფილიყო თქვენი ესეთი ბრძოლა, თავგამოდებული, თავდაუზოგავი მთელი ამ წლების განმავლობაში არ იქნებოდა არც 1 ოქტომბერი და არ იქნებოდა ის ყოველ შემთხვევაში კარგახნის განმავლობაში, რომ ქვეყანას რეალურად შანსი გაჩენოდა. ასევე ჩვენ 1 ოქტომბერს ყველას დავანახეთ, რომ ჩვენთვის მართლაც მთავარი არის რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლა და არა ჩვენთვის ქულების ჩაწერა ან 5 ან 6 ან თუნდაც 10 კაცი პარლამენტში, როდესაც სამწუხაროდ ჩვენ ვერ შევძელით დაგვერწმუნებია, ვთქვათ, ქართული ოცნება იმაში, რომ ერთიანი ფრონტით შეტევა გაცილებით უფრო ეფექტური იქნებოდა და ჩვენი წარმომადგენლების ყოფნა პარლამენტში იქნებოდა გაცილებით უფრო ეფექტური, ვიდრე ის, რასაც დღეს ვხედავთ. ამიტომ გავდექით გვერდზე და ვთქვით, რომ დაგეხმარებით და მე ვიცი ძალიან კარგად, რომ უამრავმა ადამიანმა, ვინც აქ ბრძანდებით, ძალიან სერიოზული წვლილი შეიტანეს 1 ოქტომბერს ქართული ოცნების გამარჯვებაში. ბევრი თქვენგანი ღიად და აქტიურად უჭერდა ქართულ ოცნებას მხარს და ეს იყო სწორი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ მართლაც ეს იყო ერთადერთი გზა იმისა, რომ ჩვენ მშვიდობიანად მოგვეშორებინა სააკაშვილის ხელისუფლება. ეხლაც ჩვენი ამოცანა არის ის, აგერ ბატონმა თემურმა თქვა, რომ ჩვენ საბოლოოდ მოვიშოროთ ნაციონალური მოძრაობა, ქვეყანაში შევქმნათ რეალურად დემოკრატიული სტრუქტურები და ბალანსი ისეთი, როდესაც არც ერთ პოლიტიკურ ძალას და არც ერთ ლიდერს არ ექნება შესაძლებლობა, რომ მონოპოლიზაცია გააკეთოს ხელისუფლების და მარტო თავის შუაზე მართონ ქვეყანაში მიმდინარე პროცესები. მე ვიცი ძალიან კარგად, რომ ძალიან ბევრი ადამიანი არა მარტო აჭარაში, არამედ მთელ საქართველოში
არის უკმაყოფილო პროცესების ისეთი მიმდინარეობით, როგორც ეს ქვეყანაში მიმდინარეობს. და აი აქ ძალიან ბევრი ადამიანი მანიშნებს, რომ სწორედ ასია. ჩვენ ყველას იმისთვის არ გვიბრძოლია, რომ არჩევნებიდან 9 თვის შემდეგ კიდე ნაციონალური მოძრაობა გვიქნევდეს თითებს და გვასწავლიდეს შუას. და მორალს გვიკითხავდნენ ის ადამიანები, რომელთაც მორალთან არანაირი შეხება არ აქვს საერთოდ. რომელთაც არ აქვს არანაირი ფასეულობები, არანაირი ღირებულებები, არანაირი მორალური კრიტერიუმები და კატეგორიები და მე პირდაპირ გეტყვით, ჩვენთვის მიუღებელია ის, როდესაც სამართლიანობის აღდგენის პროცესი ამდენი ხნის განმავლობაში ჰაერშია გამოკიდებული. მე ძალიან გაოცებული დავრჩი გუშინ, მიუხედავად ჩემი კეთილგანწყობისა არჩილ გბილაშვილის მიმართ, ძალიან გაოცებული დავრჩი იმ განცხადებით, რომელიც მან გააკეთა. რომ ეხლა ჩვენ ყველას ქონებას ვერ დაუბრუნებთ, ყველას რო ქონება დაუბრუნოთ, ამას საქართველოს ბიუჯეტი არ ეყოფა. ეს რა განცხადებაა ბატონო? ვინ უნდა აი მართალი ბრძანდებით, რა შეშია ბიუჯეტი? უნდა დააბრუნოს წართმეული ქონება იმათ, ვინც წაართვა, ვინც უკანონოდ მიითვისა და ვინც ეს ადამიანები გაამწარა. და საერთოდ რას ნიშნავს რეალურად ის და ეხლავე ვიტყვით, როგორც ვაპირებთ ჩვენ ამის მოგვარებას, იმიტომ რომ აბსოლუტურად სწორი არის თქვენი შენიშვნა, ვაპირებთ შედარებით მარტივად. ეხლა ეს არ არის მარტივი პროცესი, მაგრამ სამართლიანობის აღდგენა გულისხმობს იმას, რომ ყველა კონკრეტული პრეტენზია იყოს გამოძიებული, ყველა კონკრეტული პრეტენზია სამართლიანი გამოძიების შედეგად მივიდეს ბოლომდე და ვინც უკანონოდ დაისაკუთრა ის ქონება, ახლებმა კი არ გადაინაწილონ ის წილი, უკაცრავად პასუხია. ამაზე ძალიან ბევრი ლაპარაკია დღეს. არამედ დაუბრუნდეს თავის მეპატრონეს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მე ძალიან კარგად ვიცი და თქვენ ჩემზე კარგად იცით, რამდენი სისხლი, ოფლი, ენერგია არის ჩაქსოვილი იმ პატარა თუ დიდ ბიზნესში, რომელიც თავის დროზე ადამიანებს წაართვეს. და ესე რომ იცით რა და ვინ უნდა გადაწყვიტოს, ვის უნდა დაუბრუნდეს და ვის არ უნდა დაუბრუნდეს. ეს არ არის არც გენერალური პროკურორის გადასაწყვეტი და სხვათა შორის არც პრეზიდენტის გადასაწყვეტი. ეს უნდა გადაწყვიტოს ობიექტურმა გამოძიებამ, ობიექტურმა სასამართლომ და უნდა დაუბრუნდეს წართმეული ყველას. ეხლა თუ ქართულმა ოცნებამ გადაწყვიტა, რომ მარტო ქართულ ოცნებას უნდა დაუბრუნდეს ის რაც წაართვეს, ეს არ არის სამართლიანობა ბატონებო. ეს არის ერთი ძალის მეორე ძალით ჩანაცვლება. და მე მინდა ყველა მიცოდეს საქართველოში, რომ ჩვენი ამოცანა და არავითარ შემთხვევაში ჩვენი მოქმედებები არ იქნება იმისკენ მიმართული, რომ ვიღაცას წაერთვას და ჩვენს ესე ვთქვათ მომხრეებს ან აქტივისტებს გადაეცეთ ეს ქონება. ღმერთმა დაიფაროს. ყველაფერი უნდა სამართლიანად და ობიექტურად გადაწყდეს, ოღონდ ყველა ადამიანს უნდა მიეცეს იმისი შესაძლებლობა, რომ მან იშრომოს, იღვაწოს და თავისი, ესე ვთქვათ, ძალისხმევით იცოდეს, რომ მის ნაწვალებს არავინ არ წაართმევს და პირიქით სახელმწიფო მას ხელს შეუწყობს იმაში, რომ ფეხზე დადგეს. ძალიან მნიშვნელოვანია ბატონებო ის, რომ არც ერთი ის ადამიანი, ვისაც თქვენს წინაშე აქვს დანაშაული ჩადენილი, თქვენ ეხლა რო ვამბობ, მე მარტო ჩვენ მომხრეებს კი არ გულისხმობ. ყველას გულისხმობ აბსოლუტურად, ვის წინაშეც აქვს დანაშაული ჩადენილი. პასუხი აგონ ამ დანაშაულისათვის. მარტო ჩვენ ყავდა უამრავი უკანონო პატიმარი, პოლიტპატიმარი, შეურაცხყოფილი ადამიანი, გულგატეხილი ადამიანი და ეს ყველაფერი უნდა ისე განვითარდეს, რომ ადამიანმა იცოდეს, რომ არასოდეს საქართველოში აღარ იქნება ხელისუფლება, რომელიც თავის თავს მიცემს უფლებას მეორე ძალის და მეორე გუნდის წარმომადგენელი დაჩაგროს მარტო იმიტომ, რომ მას განსხვავებული აზრი აქვს და მისი მოსაზრებები ვინმეს არ მოწონს. სამართლიანობის აღდგენა არ არის მარტო ვანო მერაბიშვილის ციხეში ჯდომა. ჩვენ არც ვანო მერაბიშვილის პირადი ჯინი და ინტერესი გვაქვს და არც მიხეილ სააკაშვილის. აქ არის ლაპარაკი იმაზე, რომ ვინც მცირე დანაშაული ჩაიდინა, მცირედად უნდა აგოს პასუხი, ვინც დიდი დანაშაული ჩაიდინა, დიდად უნდა აგოს პასუხი, ვისაც დანაშაული არ ჩაუდენია. ჩვენ არ ვერჩით იმ ადამიანებს და რასაც ჩვენ გვიკეთებდნენ და ჩვენს მომხრეებს უკეთებდნენ უდანაშაულოებს, ჩვენ არ ვაპირებთ იგივე გაუკეთოთ ნაციონალური მოძრაობის რიგით აქტივისტებს ან რიგით მონაწილეებს, ვისაც დანაშაული არ აქვს ჩადენილი, მაგრამ ვინც მონაწილეობა მიიღო იმ სისტემის შექმნაში, რომელმაც შოკში ჩააგდო ყველა, ვინც ამ სისტემის კადრები ნახა, იმ ადამიანებმა რა თქმა უნდა პასუხი აუცილებლად უნდა აგოთ. არის ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემები, რომელსაც მე ვხედავ, რომ დღევანდელი მთავრობა ვერ ერევა. მე გუშინაც ვიკითხე, ფოთში მქონდა ჩვენ ოფისის გახსნა და გუშინაც ვკითხე ამ ერთი წლის განმავლობაში.
თქვენი ეკონომიკური და სოციალური მდგომარეობა გაუმჯობესდა თუ გაუარესდა მეთქი. მე მინდა დღესაც თქვენ გკითხოთ, გაუმჯობესდა თქვენი და თქვენი მეზობლების, თქვენი ნათესავების, თქვენი ნაცნობების ეკონომიკური და სოციალური მდგომარეობა. ამის თაობაზე ან არ იცის ხელისუფლება, ან ამაზე თვალს ხუჭავს, იმიტომ რომ ჩვენ მოვისმინეთ ბატონი პრემიერ-მინისტრის გამოსვლა, რომელმაც თქვა, რომ ჩვენ შევასრულეთ დაპირებები, ყველაფერი კარგად მიდის, ქვეყანაში ეკონომიკური აღმავლობაა. არ არის ბატონებო ქვეყანაში ეკონომიკური აღმავლობა, ეკონომიკური ზრდა მაისში ქვეყანაში იყო 0. და ეს არის ძალიან მძიმე ციფრი. აღარაფერს ვამბობ იმაზე, რომ ქვეყანაში უბრალოდ არ არსებობს საგარეო პოლიტიკა. არ არსებობს საგარეო პოლიტიკა ძახილი იმისი, რომ ნატოში შევალ და ევროკავშირში შევალთო, ჩვენ ბავშვები არა ვართ და აღარ გვატყუებს. კარგა ხანი გავიდა უკვე. რეალურად საგარეო პოლიტიკის შედეგი არის ის, რომ 9 თვის განმავლობაში ხელისუფლებამ, რომელმაც გვითხრა, რომ რუსეთთან ურთიერთობის დალაგება არის ჩემი პირველი პრიორიტეტიო, ისიც ვერ მოახერხა რუსეთთან, რომ საზღვარი არ გადმოსულიყო 300 მეტრით საქართველოს ტერიტორიაზე. და ეხლა როცა მე მეუბნებიან, რომ იცით რა, პანიკაში ნუ ჩავარდებით, მე პირდაპირ გეტყვით ბატონებო, ვერ შევხედავ მშვიდად, როდესაც ჩემი ქვეყნის მიწაზე 300 მეტრით გადმომიწევენ კიდე, ესე ვთქვათ, ნუ დროებით საზღვარს მართალია, მაგრამ მაინც გამიკეთებენ მავთულ ხლართებს და სოფელს გამიყოფენ და ნახევარი სოფელი აქეთ არჩება და მეორე ნახევარი. ეს არის უნარობა, რომელსაც სამწუხაროდ ქართული ოცნება ხშირ შემთხვევაში ამჟღავნებს. ჩვენი უმთავრესი ამოცანა არის ის, რომ ჩვენ დავიცვათ და დავამკვიდროთ ჩვენი ფასეულობები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ახლა მე დღეს დილითაც მეუბნებოდნენ, ახლა აჭარა მით უფრო სპეციფიური რეგიონია, თუნდაც იმიტომ, რომ აქ საკურორტო ზონა არის, ძალიან ბევრი ადამიანი, ესე ვთქვათ, მოილტვის აქ, რომ გაატაროს თავისი შვებულება და ასე შემდეგ და მე ვნახე ვებგვერდზე ისეთი საიტები, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ ნებისმიერი აჭარელი არა აქვს ამას მნიშვნელობა, ამ შემთხვევაში აჭარის მოსახლეობას გულისხმობ. ქართული ოცნება იქნება თუ დემოკრატიული მოძრაობა თუ ვინც არ იქნება, რომ გააჩერო, წესით უნდა თქვას, რომ მისთვის არის მიუღებელი. როდესაც რეკლამირება კეთდებოდა წინა ხელისუფლების მხრიდან აჭარის და ბათუმის როგორც გეი ტურიზმისათვის საუკეთესო ადგილის, ეს არის დანაშაული საკუთარი ქვეყნის და საკუთარი ხალხის წინაშე. ამას ჩვენ არ დაუშვებთ არავითარ შემთხვევაში. ჩვენ არავის თავს არ უტეხავთ, არავის უფლებებს არ ვლახავთ, ვისაც რა უნდა ისქნას და ვისაც რა უნდა ის გააკეთოს თავის სახლში და თავის ოთახში, მაგრამ ჩვენ შვილებს ნუ მოახვევენ თავს ისეთ ფასეულობებს, რომელიც არის ჩვენთვის აბსოლუტურად მიუღებელი და აბსოლუტურად უცხო. დიდი მადლობა.